ისინი ბავშვები აღარ არიან, მაგრამ ისევ ერთად მღერიან. ანსამბლი მზიური უკვე 39 წლისაა. მათი ისტორია ასე დაიწყო. ვიღაც გოგოები ავიდნენ სცენაზე, სულ უცნობი გოგოები. და დაიწყეს სცადეს უпростоრეთ დაკვრა. არაფერი არ გამოდიოდა, მაგრამ დარბაზიდან რომ შევხედეთ ის მოგვეწონა ეს იდეა. ვთქვით, აბა მოდი მოვსინჯოთ. პატარა გოგონებმა მაშინ გურამ ჯაიანი ისე მოხიბლეს ანსამბლის გაკეთება გადაწყვიტა. მალე მზიურ სახალის შემსრულებლებიც დაემატნენ და მერე ყველამ ერთად მსოფლიოს გაოცება შეძლეს. ალბათ ვინც არის ჩვენი ანსამბლის შესახებ და დღეს პირველად მოისმის, მისთვის ის რაღაცის მანიშნებელი იქნება. ვიღაცისთვის აღმოჩენა იქნება. მზიურელებიდან ყველა მუსიკას არ გაყოლია, თუმცა ბავშვობის წლები ყველაზე კარგად ახსენდებათ. მაია ჯაბუა მეგობრებს მზიურ გადატანილ ბავშვებს ეძახის და როცა მათთან ერთად არის ძველ დროში ბრუნდება. თქოს რაღაც ბევრი წელი გავიდა, მაგრამ აი საკმარისი ერთ ოთახში შეიყაროს რამოდენიმე მზიურელი, რომ თითქოს დრო უკან ბრუნდება და ვართ ისე ბავშვები. ყველაზე ცელქი და დაუჯერებელი ეკა კახიანი ყოფილა. შესაბამისად არც კონცერტების წინ ღელავდა. 39 წლის შემდეგ მეგობრებთან ერთად სცენაზე დგომას უფრო დიდი პასუხისმგებლობით ეკიდება. მართლა ცელქი ვიყავი. დღეში 2-3 კონცერტი ჩაგვიტარებია, რომ ის ეთყობა ღელვაც ნაკლები იყო და ვერც ვაცნობიერებდით, ეს ისე რაღაც ავტომატურად ხდებოდა ყველაფერი და ეხლა რა თქმა უნდა ძალიან დიდია ღელვა. თბილისის საკონცერტო დარბაზში ბევრჯერ უმღერიათ. ახლა ამ ადგილს თითოეული მათგანისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან მზიურის ვარსკვლავი სწორედ აქ იქნება. ეს გოგოები ამას იმსახურებდნენ. გაგეცინებათ, 3 წელიწად ნახევარი მუშაობდით აი ამ დღევანდელ დღემდე, რომ მოვსულიყავ და მე გოგოებს მინდა მიულოცო. კულისებში ღელავენ. გურა მასისაგან მითითებებს ძველებურად იღებენ და ინსტრუმენტების შღერადობას ამოწმებენ. ესე იგი ესე უკრა, ხო ეს? ხო, ესე. დარბაზში კი მათი თაყვანის მცემლები არიან, ძველი და ახალი თაობა, რომელიც ლეგენდად ქცეულ მზიურელებს სცენაზე ისევ მოუთმენლად ელოდება. ზიური ჩემთვის ასე ჩათვალეთ, რომ ჩემი ბავშვობაც არის რა, იმიტომ რომ ჩემს თვალწინ ხდებოდა ყველაფერი და ძალიან ბევრი რამ ნაკავშირებს საერთოდ ამასთან და მაყურებლებს შორის ზაალ კაკაბაძე აღმოვაჩინეთ, რეჟისორი, რომელმაც ყოველთვის საყვარელი ფილმი მზიური შექმნა და ასე პატარა გოგონები ეკრანში შემოუნახა. ძალიან კარგი გოგონები იყვნენ, არ მიჭირდა მაგათთან მუშაობა და რაც მე მგონი მართლა კარგი ფილმი გამოვიდა. სულ რამდენიმე წუთით და კონცერტი ზუსტად ფილმის კადრებით დაიწყო. სცენაზე ძველი ჰიტები გაცოცხლდა. დარბაზი წარსულში დაბრუნებას ემოციურად შეხვდა. ეკა კახიანმა 100 წლის კუსარია, 100 წლის ბებიას მიუძღვნა. ახ ბლაკაკ ბურაცი ია კაგა მალადა. მაია ჯაბუასა და მისი ქალიშვილის დუეტი ყველასთვის მოულოდნელი იყო, თუმცა პატარა გოგონამ ხმის უნიკალური ჟღერადობით ყველა მოკვრიბლა. ბავშვი, რომელიც ყველას ნერვებს უშლიდა და ყოველთვის ტიროდა. თამრიკო ჭოხანელიძე მეგობრებს ამისთვის ბოდიში მოუხადა და იავნანა შვილიშვილს უმღერა. ეს ყველაზე ემოციური ნომერი იყო. თამარ გვერდითელმა ისევ ქართველი მსმენელისთვის იმღერა. მრავალჟამიერი შესრულების შემდეგ მაყურებელი ფეხზე ადგა და მონატრებული მომღერალი სცენიდან დიდხანს არ გაუშვა.
კონცერტი ყველასთვის საყვარელი სიმღერით დასრულდა. კაპიტან 39 წლის შემდეგ ისევ აღშერდა. ზიურელების გაერთიანება ფონდმა იავნანამ შეძლო. კონცერტიდან შემოსული თანხა მრავალშვილიან ოჯახს გადაეცა. პატა ბურჭულაძის სახელით კი გურამ ჯაიანი იავნანას ოქროს რაშით დაჯილდოვდა. საღამო დასრულდა. თბილისის საკონცერტო დარბაზის წინ კი უკვე მზიურის ვარსკვლავი ანათებს.